가면을 가운데 유학같이네 세계에 훌치고 맞다 맞다 아이 되게 고맙고 아까 로봇 받아 Thank you.
大事だ。みんなの中身は強者強者をしてみたがければ、あれは見送った声は見送って声だに、ご自分の長官に引き下がければ、サイエントサカプエゴス、サンディオリサダ、イミミサダガチロビスボリスガレシェ、アレシュネバダウェレシュネス。マグラマワニダマワニスワゴアナピクロベ。エリスプレバ、アナシャウルビチャイディナ、イミカチャイディナポドリスケオバシ、ナラツガオケタイツワネス、ナゼノアハゼディダダクレウィスペクタクリピアツェバパクティウラブロセツェスナゼリ。サシネルバチャイディナピアラドボビサフレドセティスワグラ、オリアラセボビサフレドセティチャモカリベビタウイクロゼ。რომელსაც მე ერთლიან სამხედროზეთის გემრიო ლუკმა დაეპატრონა რუსეთი. გამოსირებდა ერთება დიდი ხნის წინ დაუქმებული და არარსული ტერმინიც კი სამხედროზეთი და არ მოეშვენ ამის ლაპარაკს, თანამიგამდე არმიველი, სადაც მოვიდა უკვე რუსი და რაჭაში არ შემოსული უკვე, საზღვარს გადმოვიდა იმ ამისოთა გაბანაკებული ჩემი მეთაზღვრები ოში ჩამოუქმიათ წინარა. ამას მიაქცია ხელისუფლება და ამიტომ მივდგუ ქვის წინააღმდეგ და არა იმიტომ რომ არ მოგწონს ფერი და ფარა შეღება თამაშს ხელისუფლება არ მოგწონს ფერი და ფარა შეღება არჩენი არჩენი არავის არ მოგწონს იმიტომ რომ ამას დავიშებული შემართება და გასწორებული ბაქოსთან და ერთმანეთს მუხარი დავით ბესალმო და შეეძებო ბავშვების გაცისკეულებული ქვალების დანაწევრული მომავლის მქონე საქართველოს. საქართველოს აღდგენილ აფხაზეთში და აფხაზეთ საქართველოში. საქართველოს აღდგარ და აღდგენილ ცხინვალში და ცხინვალს აღდგარ საქართველოში. ერთხმა და ერთიანად, ისე როგორც დავიდე რესალმებული და აფხაზეთში და ოსეთში და დამდგარი, ახლა მთლიანობაში ყველას ერთად ოღონ საქართველოს სახელმწიფოში. ალბე! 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 Okay, Father.
მოგესალმები, ჩემოდებოდა ძმებოს. მოგესალმები. ჩვენი სამშობლოს ჭირო არავინ გუდამწინებულებო. მოგესალმები ყველას, ისთვისაც აღარ დარჩა, ზედმეტი კითხვის ნიშნები. იმის თავობაზე, თუ საით მიყავს, სამარცხვინო მარცხელს, მოღალატე სააკაშვილს ჩვენი ქვეყანა. ის რა საქამდე სათულო იყო ყველასთვის, ვისაც ყური აქვს, თვალი აქვს და გონება უწრის, სათულო აღარ არის. საქართველო მიყავს დაშლის, დაქუცმაცების, დეგრადაციის, დაცემისაკენ. ჩვენ, ბევრნი, ვინც დღეს აღდგავართ, 20 წლის წინათ, 9 აპრილს, ვიდეთ ერთად იმოცნებით, რომ 20 წლის თავზე საქართველო იქნებოდა გამარჯვების გზაზე დამდგარი, იქნებოდა თავისუფალი, დამოუკიდებელი და რაც მთავარია, იქნებოდა ქართული, სადაც იქნებოდა ქართული სული, სულიერების ზეობა. დღეს ჩვენ დგავართ აქ ისევ ჭირის უფლად იმ ქვეყნისა, რომელმაც 20 წელი იარა, უგზოდ 20 წელი იარა ამ ტკივილებით და 20 წლის თავზე ჩვენ იძულებული ვართ სარეანიმაციოში მოვათავსოთ საკუთარი სამშობლო. 20 წლის თავზე უაღრესად გულსადკენია ისევ იქ რომ ვარ და კიდევ უფრო უარეს სასტარტო წერტილში სადაც ვიყავით. ერთი ჩემი ძველი თანამებრძოლი მეუბნებოდა, ოღონდ ამას მეუბნებოდა 20 წლის წინ, ახლა ნეტა ის ენთუზიაზმი მოგცა, მაშინ რო ქონდა 99 წელს და ის გამოცდილება, რომელიც დღეს გვაქვს, აღმოჩნდა, რომ ესეც არ იყო საკმარისი. უკანასკნელი 3 წელიწადი ყველაზე მეტად ყივნეული, ყველაზე მეტად საზიანო აღმოჩნდა ქვეყნის ქრისტიანობაში. სააკაშვილს არ მოწმინდა ჩვენი ხალხის ომბირება, წყვილების რეცხვა. ყველაზე მძიმე დანაშაულად მე მაინც ჩაუთვლიდი ჩამოუყალიბებელი ფსიქიკის ახალგაზრდებით ჟონგლიორობას. ეს ყველაზე დიდი და ყველაზე მძიმე დანაშაულია, რომელიც სამშობლოს წინაშე შეუძლია ჩაიდინოს. დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება იოლი როარაა, ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ მოწამლული სულების დაკურნება კიდევ უარესია, უფრო რთულია. ყველა გარეცნება ჩვენი თანამემამულეები, ვინც ფიქრობს, რომ ეს ყველაფერი დროებითია და დროთა განმავლობაში თავისით გაივლის, ძინე სიზმარი დაქრება და დაგვავიწყდება. ასე არ არის. ტერიტორიების კარგით უბრალოდ მისთვისაც თვალსაჩინო გახდა. გახდა ის ამბავი, რომ ქვეყანა არ დგას სწორი გზაზე, თუ არა ბოლო 5 წელი, ვინც თვალს უსწორებს სიმართლეს, ყველა ქვენთაგანი ძალიან კარგად ხედავს, რომ მამულის განევის პროცესი დღეს არ დაწყებულა. დაიწყო 2003 წლის დამლევიდან უკვე. ჟონგლიორობა ციფრებით, манипулиრება, ვითომ ქვეყნის ეკონომიკური წარმატებები ეს ისეთი სამარცხინო ტყუილია, რომელიც არ უნდა აკადრო, არც შენთავს, არც მოყვარს. მაგრამ ვაი რომ სააკაშვილი ყველას გონება ჩუნგება თვლის, წინ საშინელი ცინიზმია მისი მხრიდან მოგონილ წარმატებებზე ლაპარაკი. დღესაც ჩემმა კოლეგამ მეგობარმა მომიტანა კიდე ერთხელ, კითხოს არ იცოდეს რომ ვიცი მონაცემები იმის შესახებ, თუ რაში და როგორ ფლანგავს სააკაშვილი ბიუჯეტის თაღებს. კაპიკი არ აქვს საკუთარი ფონდიდან მიზნობრივად დახარჯული, დაშფანდურაშია ყველაფერი განიავებული და ამის შემხედვარე არ ვიცი როგორი იმედებს თავს ზოგიერთი ჩვენი თანამემამულე, რომ მიშა ხალხზე გაწმიანდება, ან მაშინ მიძნებული სინდის ნამოსი გაეფიცებს, იკვარებს იმას, რაც დაუშავა ქვეყანას და ყვალი და ზეგიდან სერიოზულად მოეკიდება ქვეყნის პრობლემებს. არ მოხდება ეს, მეგობრებო, არა. სავლე პავლეს გარდაიქმნა ერთხელ და დამთავრდა დავით ვახტანეს. ისტორია სავსეა კურიოზებით, მაგრამ რაღაცა მსგავსი მომხდარიყოს არ გვახსენდება. ამიტომ ყველამ კარგად ვიცი საჩეტებლებმა, ეს ჩვენ მამულს სარეველა აქვს მოდებული ჩვენი თანამემამულეების დიდი ნაწილის გონებას და სულებს, და ბევრი ბრალი ეს არ არის. მათი ბრალი არ არის რეგიონებში ცხოვრების, რომ იქ მათალი სიტყვა არის. ეს ყველაფერი
სააკაშვილის ვერაგი გუნდის ზაგრული ხრიდია. მას თუ გინდა რატინდა რაც გული დააჯერო, ჯერ უნდა გადაუკეტო სიმართლის მიღების ყველა აქტი და ეს წარმატებით განახორციელა სააკაშვილმა. მათვისაც საკუთარ წყალს გაუქმნია სააკაშვილის სასამართლოს სამართალი ვერ აუხსნია ასე შორიდან. რა ხდება და რატო ხდება? არა და სამართალი და სახელმწიფო სინონიმებია, სინონიმები. და იქ სადაც არ არის სამართალი, ვერ აშენდება სახელმწიფო. დღეს ყველა თქვენთაგან და კიდე სხვები ჩვენის არამებრძოლი შემართული ვართ იმისთვის, რომ მოვედოთ ჩვენ მამულს და გავარგლოთ ამ სარაველისგან. ხოლო ამის შემდეგ შეიძლება ხელახლა უნდა ცოცხლების დაწყება იმაზე, რომ საქართველო დაგება გამარჯვების გზაზე. მაგრამ ეს მძიმე საკეთებელი ჩვენ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ სუფთახელები და ყვავ ზეგ მასზეგ საქართველო უეჭველად უნდა დავაყენოთ სწორ გზაზე, გამარჯვების გზაზე. და მინდა გისურვოთ ყველას ამ საქმეში უფლის შეწევნა, ენერგიის გაასვლაგება და მალე ერთად გვეწეიმოს ჩვენი სამშობლოს გამარჯვების გზაზე დადგომა. გამარჯვების გზაზე დამდგარ საქართველოს გაუმარჯოს. საქართველოს გზაზე ჩვენ გადიმარჯოს. ქრია ერთ მუხტად შეკრულ საქართველოს გაუმარჯოს. გაიმარჯოს. გაიმარჯოს.